გამარჯობათ მეგობრებო, როგორ ახართ, როგორ ბრძანდებით, ხომ ხართ კარგად, ხომ ხართ ხოძე, ხომ ხართ ჯიგრულად. როგორც ხედავთ, ისევ თოვლი გვაქვს, მაგრამ ეს ჩვენ არ გვაჩერებს და არ გვაშინებს, რაც თავარია. მივდივარ სტუმრად ომარისთან, Go Let's Play-სთან, მთელი ოჯახი. მოკლედ სადღაც 3 საათის გზაა ჩვენგან. მაგრამ ну раз визаут, аминди უკეთესი უნდა ყოფილიყო. Ну, არ არის ისე ძუდი ამინდი. დაგეგმილი გვაქვს მე და ომარს, რომ გადავიღოთ რამე ვიდეო, რამე რა ზუსტად ვიცი რა უნდა გადავიღოთ. რომელ ვიდეოსაც აუცილებლად ნახავ ომარის არხზე, ახი აღწერაშია, გადადი, ნახე მონიშნა ზარიზღელა კი, რომ არ გამოგჩეს ეს ვიდეო. გადავიღებთ ერთად, თუ რა იქნება და როგორი იქნება, ამას როგორ დავნიშნე ომარის არხზე ნახე. თავს მეგობრებო, თავს ცოტა უღონდ, არაფერი განსაკუთრებული. სავარაუდოდ სადღაც 9 საათზე გადაიღებს თოვას, ახლა გახლავთ დილის 8 საათი. 9 საათზე გადაიღებს თოვას და შემდეგ შეიძლება იწვიმოს, რაც კარგია, როცა გზაზე მინიხარ, იმიტომ რომ ერთი გააზნობს თოვს, გააზნობს ყინულს, თუ არის ესეთი რამ გზაზე. მოგახსენეთ 2 საათ ნახევარ, 3 საათის გზა არის, მოკლედ ტრაფიკი იქით-აქით. და იმედია მშვიდობი ჩავალთ. ამ ვიდეოში განახებთ მეგობრებო, როგორც ვლოგი, ასევე იქნება behind the scene, ასე იგი კადრს მიღმა, იმ ვიდეოს კადრს მიღმა, რომელსაც ომარი დადებს მის არხზე. არხი როგორც გითხარით, აღწერაშია. და ნახოთ. იმედია საინტერესო იქნება და იმედია მოგეწონება თქვენც. გამიზადებიან გოგოები, ბიჭი და გავგაზავნოთ რა მე. წავ. Medium iced coffee with cream and 2 pumps of mocha swirl. Okay. Yes, please. Okay. And may I also have an order of hash browns? Okay. And sausage, egg, and cheese sandwich. On the croissant? Yes, please. Okay. And can I try the Beyond Sausage Burger? No, the Beyond Sausage Sandwich. Okay. That's it. And that's it. Everything? Yes. Alright, so the medium hot fudge now one cream, a medium ice, 2 cream mocha, order hash browns, sausage, and cheese cream sauce, and beyond sausage. Yes. Alright, your total is 1383. We'll see you at the window. Thank you. Moglen, megobrebo, or sat nachevriani, zaurob shemdeg, chamo vaxtsiet, rogorc ikna, rogorc ori tsutis gzagvak. Pirveli nachevarsati chvensken, ხოვდა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მაღალზე და კურორტია მოკლედ ეგ ადგილი, როგორც ბაკურიანი ისეთი ამბავია მოკლედ. ამდენი მოკლედ თუ მოკლედ. ხო და იქ თოვდა ჩვენთან, დაჟე ხოშკა კალეც. მაგრამ აქ არაფერი. სასაცილო იცი რა არის? ომარის რო უთხარი შეიძლება აი ამ თოვლის გამო ვერ ჩამოვიდე მეთქი, დამწინდა რა არის კარგი ბიჭო რა რა თოვლის თოვლი. ხო და ახლა რო უკვირდები, არ ვამტყუნებ. აი თქვენ თვითონ ნახეთ, საერთოდ არ არის აქ მე მგონი ნათოვი და ჩემთან იმ ხელა თოვლი იყო, ხო ნახეთ ვიდეოს დასაწყისს. და ასე მეგობრებო, მოკლედ მივალთ ახლა ომარასთან და გავაგზავნებთ იქიდან. ჩამოვედით მეგობრებო, ომარს ვენაცვალე, რა ვახარო. ოსას ვენაცვალე, მოგესალმებით. მივდივართ, მოკლედ ვიდეოს გადასაღებად, რომელიც დაკვირდი Facebook-სა. კი, ხოშიანია. ხო. და მოკლედ ამ ვიდეოში იხილავთ behind the scenes, როგორც აღიხსენით, კადრს მიღმა კადრები. კადრს მიღმა კადრები და შეიძლება სასაცილო მომენტებიც, მოკლედ წავიდეთ, აქვე არის ადგილი, ლოკაცია, სადაც მივდივართ. ოკეი. აკი. გადავიღოთ რა. წავედით. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, მიმდინარეობს მზადება. მზადება და ჩვენი ძმა და მეგობარი, ლაშა ხოდავს კამერებს, აი როგორც ხედავთ. ლაშა 2:20 თქვი თუ შეიძლება რომ მოგვახსენო, ასაკეთებთ. მოგლედ. როგორ აკეთებთ? აშვიდი. რა ჯიშის არის ეს ძმა? ეს არის სონი სადაურიგეს. იაპონური ოჩარკა. იაპონურია? იაპონურია ბიჭო. ნამდვილი იაპონკი? სონი იაპონურია? მე რა ვიცი. ალბათ.
ალბათ. კორეული Samsung-ია, მაგრამ. ხო რა, იაპონია სადღაც მაქეთ არის. მოგლეთ. მოგლია. წაანახლოს რა ხო. ლინზა, ამან KG. და ვიწყებ გადაღებას, მოგლეთ მეგობრებო. აი ვიღებთ, სადვიღოთ არ ვაჩვენოთ ხონჯერ. არ ვაჩვენოთ. თუ აჩვენებს. არა, ნუ შეიძლება არემარე. არემარე მეგობრებო. აი ესეთი არემარეა, ხო? აი მეგობრებო. აი ესეთი. შესანიშნავი პარკია, მოკლედ, აი იქით ზაღლების სასეირნო მოედანია. დიახ, დიახ, ნუ გაგიკვირდებათ. იქით სეირნობენ ზაღლები. და მოკლედ, გელოდება ძალიან საინტერესო ვიდეო. წერზადებს ვენაცო. ხო ლაშა? აბა რა, ნუ მაქსიმალურად ვეცდები თუ საინტერესო იყოს. არა, არა, ლაშა, მე წინასწარვებით რომ ძალიან მაგარი ვიდეო უნდა გამოვიდეს. ასე რომ საინტერესო ვიდეო. მოკლედ მეგობრებო, გადავიღეთ პირველი ნაწილი ვიდეოსი, მთავარი აწია. ომარ, რა შვებია? კარგი რა ლაშვარდი, მე რამდენი ჯერ გავამიფინო ეს ბატონო, თემი დღე დავზდეთ, მაიცა ერთით რა. კარგი რა ომარ. მაიცა, მაიცა. ოპა! ო, აკიდია ვაცია, მის დედავატილი. არა რა. არ გამოვა ლაშვარდი შეგამონადინე. ასე დღეში ვარ მეგობრებო, რა მოკლედ. აი ესე მოკლედ, გავაწამე ომარი. დაარბივა ასე ჩემთვის და უფრენ ბატებს. ბატებს ვიფრენს. არა უშავს, მოკლედ. პირველი ნაწილი გადაღებულია მეგობრებო და ვაგზელებთ კისევ გადაღებას. შესანიშნავი გამოდის მე მგონი ლაშა. ჯერჯერობით კი. მოკლედ ვიღებთ იმ ნაწილს, რომელიც გითხარით. ომა რა ხდება? ბიჭო, თუ ხდება. ძალიან კარგი. ვადუხოთ. ველოდებით. მოკლედ, იმიტომ რომ დრო არ გავწელოთ ომარის ვიდეოში, ამიტომ პატარა ჭრა გვაქვს იქ. ოპა, ოპა, ოპა. ო. კარგით მეგობრებო, მოკლედ, წავედი გავაგზავნოთ ჩაზე. გამზად და ომა. ბიჭო, ნელ-ნელა მზადების პროცესია, მეგობრებო. ჩვენი ერთი წავედი. მოკლედ მეგობრებო, დავასრულეთ ჩაწერა ვიდეოში, ცოტა შეგწვიდა რა სიტყვი ომარ? კი, კი, საკმაოდაც იმდენა შათა. მზე ჩავიდა, აი ზუსტად იმ დროს როცა უკვე დავიწყეთ. გადაღება. ცოტა გაყინულები ვართ, მაგრამ ნუ თავარია შედეგი, მე მგონი კარგი იქნება. მე მგონი, კი, იმედია მოგეწონებათ მეგობრებო, ლინკი იქნება აღწერაში, გადადით, ნახეთ. მე კი ისე ვიხალისეთ კიდევაც რა სიტყვი, კარგად გავერთეთ. მაგარი იყო ძა. Ну, ერთია ვიდეო გადავიღეთ, მაგრამ მე გადაღების დროს ვიღადავეთ მაგრამ. Ну, მომენტებს ალბათ ნახავენ შემდგომში, სასაცილო მომენტებს ასე რომ. ყველაფერი ხოძე რა, ყველაფერი ხოძეს მე შენასო. ხოდები. Короче, დავაჭერეთ ახლა სახლისკენ. მეგობრებო, წამოვედით ომარისგან. სამწუხაროდ ომარმა ვერ მოახერხა ამ ვიდეოში თქვენთან დამშვიდობება. Ну, მისი მის ბრალი არ იყო ნამდვილად. ბევრი მიზეზი ჰქონდა ამას. Ну, ერთი რომ ბავშვები ძალიან კიოდნენ და ვერ მოასწარით მოკლედ ამის გაკეთება. მოკლედ აქ დავასრულებ ჩემს პატარა ვლოგს. მივდივართ სახლისკენ, მეგობრებო, წინ გვაქვს დაახლოებით 2 საათი ნახევრის გზა. და იმედია მშვიდობით ჩავალთ. აქ საერთოდ არ არის თოვლი, მაგრამ ჩვენთან ვიცი რომ თოვლია და რა ვიცი, გაგებიებთ როგორ ჩავალთ. მოკლედ მეგობრებო, დავბრუნდი სახლში მშვიდობით, ხოშიანად. გზაში არ თოვდა. ძალიან კარგად მოვდიოდი, მაგრამ სახლში რომ ჩამოვედი, ისევ თოვლი დამხვდა. აი ასწორებს, კარგად თოვს და იმედია ახლა დადებს, ახლა არც არ მოწასვლებ. მადლობა რომ მიყურეთ და რავი, ეს ვიდეო თუ დაიდო ომარის ვიდეოზე ადრე, არ გამოტოვა ომარის ვიდეო, მე რამდენი ჯერ ვიძახი, მაგრამ მაინც. ძალიან გაერთობი, ძალიან იხალისებ და საინტერესოა ამასთან ერთად. Короче, წავედი. Peace, amigos.